მოგესალმებით ყველას, მე ვარ ეკატერინა, ეს არის ჩემი ვიდეო ბლოგი. დღევანდელ ვიდეოში მე გავკეთებ მაკიაჟს და ასევე დავტესტავ თქვენთან ერთად აი ესეთ ესენსის ძალიან ლამაზ პალიტრას. აი ესეთი პალიტრა მაქვს, რომელიც ჯერ არ გამომიყენებია. ნახეთ რა კარგი ფერებია. ეს არის უფრო ისეთი საშემოდგომო ფერები, მაგრამ პრინციპში ეს ფერები წელიწადის ყველა დროს კარგი იქნება, იმიტომ რომ ისეთი სადა მაკიაჟის გაკეთებაც შეიძლება. ნახეთ როგორი დაყარელი კუები ახატია. თქვენ ისეთ რომ ესენსის პროდუქტები ძალიან მომწონს. თან საკმაოდ ხელმისაწვდომია. და ბევრი პროდუქტი მაქვს, ამიტომ სიამონები დავტესტავ ამ ჩრდილებსაც და ვნახოთ. აი იმედია რომ მომეწონება, მაგრამ სამწუხაროდ PSP-ში ვიკითხე ესენსისტენტთან ეს პალიტრა თოლში არ მომხდა და მითხეს რომ ესე ყოველთვის არ გვაქვსო, სეზონურად შემოდისო რაღაც ახალ-ახალი პალიტრებიო. და ძირთადად რაღაცა ერთი ტიპის პალიტრა უდევთ ხოლმე, რაზეც ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ კარგი ჩრდილები აქვს ზოგადად ესენს და ძალიან ცირე არჩევანი არის. ესეთი პალიტრები აღარ გვაქვსო. რაღაც პერიოდი შემოიტანესო, მგონი შემოდგომაზე, ალბათ შემოდგომაზე. აი ესეთი პალიტრა და მოკლედ ეხლა აღარ გვაქვსო. ყველა გაიყიდაო, ამიტომ ვფიქრობ ბევრს გექნებათ ესეთი პალიტრა, ამიტომ ბევრს დაგაინტერესებთ ეს ვიდეო. და მოდით ახლა დავიწყოთ. ასევე დღეს მინდა რომ დავტესტო აი ეს Nyx-ის ბრონზერი, ეს ახალი პროდუქტებიდან და Nyx-ის კონსილერი. და მე მგონი მეტი ისეთი არაფერი არ მაქვს, რაც თქვენ არიცით, რაც თქვენთვის არ მიჩვენებია. და მოდით ახლა დავიწყოთ. დღეს არც ვიცი როგორი მაკიაჟი გავიკეთო. ვფიქრობ ოქროსფერში, წითელში თუ კლასიკური. ვარ ვიცი. ეს შეიძლება ხა საუკუნე ვიჯდე და ვიფიქრო. და ბოლოს ყველანი მეც და თქვენც ეს ჩონჩხები რო შეხედათ. სანამ ავარჩევ აი აქედან როგორი მაკიაჟი გავიკეთო. რა თქმა უნდა, აქედან ყველაფერს ვერ წავისო ერთი მაკიაჟის ფარგლებში, მაგრამ მოდით დღეს იყოს რაღაცა ისეთი ყოველდღიური, მაგრამ აი ეს ყვითელიც მინდა რომ შეურიო და მოკლედ ნახოთ რა გამოვა. მე როგორც ყოველთვის სპონტანურად მოგვედებთ ვიდეოს ბოლოს, აუცილებლად მინდა რომ არ დამავიწყდეს და გაჩვენოთ ყველა ფერის რა ქვია მაგას სვოტჩი. აი აქ ხელზე აუცილებლად მინდა რომ გაჩვენოთ, იმედია რომ არ დამავიწყდება. ხო, მაგრამ სანამ ჩრდილებზე გადავიდოდე, მინდა დავასრულო ჩემი სახის მაკიაჟი, როგორც ხედავთ, თქვენოთ უკვე დავიწყე, იმიტომ რომ პრინციპში ყოველ ვიდეოში გაჩვენებთ უკვე როგორ ვიკეთებ ხოლმე აი ამ გაფორმებას. ბურჟუას ტონალური წავისი BH Cosmetics-ის კონტურინგი გავიკეთე და კიდე რა, ესენსის ფანქარი მისვია ტუჩებზე და ესენსის ფანქარი მისვია ასევე წარბებზე, უფრო რა თქმა უნდა სხვადასხვა ფერის ფანქარი. პრინციპში მეტი არაფერი არ მისვია, ჯერჯერობით ახლა გავაგრძელებ თქვენთან ერთად. აი ეს Nyx-ის კონსილერი ძალიან დიდი ხანი მინდოდა, სულ ვუყურებდი ხოლმე Amazon-ზე, მინდოდა გამოწერა ფოკუს. ძალიან დიდი ხანი მინდოდა აი ამ Nyx-ის კონსილერის გამოწერა, Amazon-ზე ვუყურებდი ხოლმე და ახლა მაქვს აი ორივე ესეთი კომპლექტი. მართლა როგორ ნატრობდი ხოლმე Nyx-ის აი ამ კონსილერებს და ოცნებები ხდება ხალხო. ოღონდ აი ძალიან ადრე. ძალიან ღია მოვარდის პროფერია და მხოლოდ ეს რომ წავისო არ მომიხდება, დარწმუნებული ვარ. ამიტომ დღეს გამოვიყენებ როგორც იქნა ჩემს ბიუთი ბლენდერს, რომელიც ად მოქვს მიგდებული კაცმა არიცის, როგორც იქნა გამახსენდა ახლა და აუცილებლად გამოვიყენებ, მაგრამ მე გასარეცხი იქნება ისე. და აი აქ სტაბილოსბრად დარჩა, ამიტომ ამას უკვე მაინც თითით
გადავანაწილებ, იმიტომ რომ სპონჟი რაღაცნაირად ჭამს ამ პროდუქტს. აი ასე. რა შემიძლია თქვა ამ კონსილერზე? რასაც ხა სარკეში ვხედავ, არის ძალიან ბუნებრივი ეფექტი. ვერ ვიტყვი რომ 100%-იანი გადაფარო აქვს და ყველაფერი დამიფარა იდეალურად. არა, შეიძლება კამერაში ჩანს ეგრე, მაგრამ სარკეში ცოტა მაინც მაკლია დაფარვა. შეიძლება ფერის ბრალია, ძალიან ღია არის ჩემთვის და შეიძლება ამ სტაბილოსფერმაც ვერ უშველა, იმიტომ ეს პორსელენ არის და ეს პორსელენი ჩემთვის კატასტროფაა, ძალიან ძალიან თეთრია. ლაითი მაინც უნდა იყოს. მე მგონი პორსელენ ყველა ლაითზე უფრო ლაითია რა, ლაითზე უფრო ღია. თუ არ ვწდები, თუ ვწდები შემისწორეთ. და მოკლედ ჩემი არის ხოლმე უფრო ერთი ტონით მუქი, რაღაცა 02 natural and beige and light beige. აი light beige ყველაზე კარგია ხოლმე ჩემი შემთხვევაში. თუმცა სტაბილოსფერი მაინც მჭირდება ხოლმე. მაგრამ საერთო ჯამში მაინც ნორმალურია, შემიძლია ესე გავიდე და ვიარო მთელი დღე. რა შეეხება სუსტ დაფარვას, ვერ ვიტყვი რომ ეს პლუსია ან მინუსი, ძალიან ინდივიდუალურია, იმიტომ რომ არიან გოგოები, რომლებსაც არ უყვართ ძალიან ესეთი ნიღბის ეფექტი, იმიტომ რომ პრინციპში მეც არ მიყვარს, აი აქ მთელ ნაოჭებში რომ ჯდება მე და ეს თეთრი რო არის, ეს არც მე არ მიყვარს, ძალიან სქლად რო არის, რომ გეტყობა რო კონსილერი გისვია კარგად ბლომად, ეგრე არც მე არ მიყვარს პრინციპში. ვისაც ეგეთი კონსილერები გიყვართ, ალბათ ეს არ მოგეწონებათ. და ვისაც უფრო ბუნებრივი და ნატურალური ეფექტი გინდათ, მე მგონი სრულებითაც კარგი იქნება ეს Nyx-ის კონსილერი. ოღონდ ფერი, აი ფერს უნდა დააკვირდეთ, უფრო თქვენი ფერი უნდა აირჩიოთ. გაჩნიოთ თქვენ რა ტიპის. ფას რაც შეეხება, რა ვიცი, Amazon-ზე რო უყურებდი ხოლმე, $5, 6, მაქსიმუმ $7 ღირდეს. ჩვენთან არ ვიცი, როგორც გითხარით, ეს არის საჩუქარი, მაჩუქეს და არ ვიცი, რამდენად იყიდეს, მაგრამ მეჭვი მაქვს, რომ ჩვენთან საკმაოდ ძვირი ეყირება ეს კონსილერი. თუ ვინმე ვიცით, აუცილებლად დაწერეთ. მე არ ვიცი. მოდით გადავიდეთ აქვე შემდეგ პროდუქტზე, აი ამ Nyx-ის ბრონზერზე. ეს ბრონზერი, რა თქმა უნდა, ზაფხულში უფრო აქტუალური იქნება და უფრო ლამაზი იქნება რუჯზე, მაგრამ მაინც მინდა, რომ დღეს ცადო. არც კი ვიცი, სად წავიშო, აქ ძალიან მუქი არ იყოს. მოდით აი ეკედან დავიწყებ. არ ვიცი ჩანს თუ არა ეფექტი, მაგრამ სარკეში ძალიან ლამაზია, თუმცა მე მაინც აი აქ უფრო ღია ფერი მომწონს, ამიტომ ცოტას ჩემს საყვარელ ესენსის ჰაილაითერსაც გადავატარებ. ეს ჰაილაითერი უფრო ზამთრის არის, უფრო სწორედ ზაფხულის არის. აი ასე ერთად შერეული უფრო ლამაზი იქნება, თუმცა ძალიან ჭრიალა გავხდი, მაგრამ არა უშავს. აი ესე ორივე მხრიდან გავიკეთებ. აი ასე, ასევე ცოტა ლოყებს გავივარდისფრებ. სანამ ჩემი კამერა ისვენებდა, მე დრო არ დავკარგე და გავიკეთე სვოტჩები. აი ხა მინდა რომ გაჩვენოთ. აი ესე ცოტა არეულად, მაგრამ დაახლოებით ფერები. სხვათა შორის საკმაოდ პიგმენტურია და თითზეც ძალიან ისეთი რბილია. აი ნახეთ, ძალიან ესეთი ერთი ხავერდოვანი და პიგმენტური ამავე დროს. და მოდით ახლა დავიწყებ, თორე დაღამდება და ვერაფერს ვერ მოვასწრებ. პირველ რიგში ალბათ აი ამ ჩრდილით დავიწყებ. ესეთი ნატურალური ფერია და ძალიან ლამაზად გამოიყურება თვალზე.
მით უმეტეს ესეც რომ დავტოვო, ძალიან ისეთი დღის ყოველდღიური მაკიაჟი იქნება. ერთადერთი ლაინერი და ეგ არის. მაგრამ მე რა თქმა უნდა ესე არ დავტოვებ. შემდეგ მინდა აი ეს ოდნავ მუქი ფერი გამოვიყენო. მოწითალო ჩანს. იგივე ფერი, ოღონდ უფრო მუქი თითქოს. აი ეს ერთმანეთში გადავანაწილებ ამ ფერებს, უფრო სწორედ ჩავშლი. აი ასე, საკმაოდ კარგად ჩაიშალა ერთმანეთში და კარგად ისმევა, მე ძალიან მომწონს. ჯერჯერობით ყველაფერი მომწონს და ეხა რა თქმა უნდა ამ პალეტის ყველაზე მუქი ყავისფერი. ნახოთ რამდენად მუქია თვალზე. და ეხლა მინდა რომ აი ეს ყვითელი ბზინავი ოქროსფერიც უნდა გამოვიყენო. მართალი ახალ წამდე ჯერ კიდე შორია, მაგრამ ვაუ, ძალიან ოდნავ მინდა კიდე ეს ჭრილი აი აქაც წავისვა. აი ასე, ეხლა რა თქმა უნდა ჩემი საყვარელი ყავისფერი, ანუ რა თქმა უნდა ესე ვაკეთებ, მაგრამ ამას ვჭრი ხოლმე და გაჩვენებით რომ ესე ვისვა. ქენი ვე ესთეტიკური სიამოვნებისთვის. დამეთანხმებით რომ სულ სხვა ეფექტი აქვს. და შეიძლება აი აქ გამოღიავებას ამ პალიტრაში არ არის ისეთი ღია ფერი რომ გამოვიღიაო, ამიტომ რამე სხვა უნდა გამოვიყენო. მაგალითად შემიძლია ესენსი სხვა პალიტრა გამოვიყენო, აქაც მაქვს აი ესეთი უფრო შედარებით ღია, ესეთი ბაცი, ყვითელი, ოქროსფერი და ვფიქრობ ძალიან მოგვდება. ეხა სრული ეფექტისთვის რა თქმა უნდა დავიმატებ ლაინერს და წამწამებს. ლაინერიც წავისვი, ეხლა დამრჩა ტუში, მე მაქვს ფაბერლიკის, თქვენ იცით უკვე ეს ტუში. მოკლედ, აი აქ რო არ წავისო, არ შეიძლება. არავშოს, ეხა გახმება და შემდეგ აი ესეთი ფუნჯით მოვიშორებ ძალიან მარტივად. აი ესეთი მაკიაჟი გამოდის ამ ჩრდილებით, როგორც ხედავთ. მე ძალიან მომწონს, ეს ტუშიც ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზად პრიხავს წამწამებს მართლა, თანაც ერთი წასმით წარმოგიდგენიათ, ეხა მეორე ფენაც რო წავისო, მაგრამ მეორე ფენის წასმა არ მიყვარს, იმიტომ რომ მე მოშორება არის სასწაულად რთული. ესე, ეხა დამჩა ტუჩები. კი, მისია უკვე რაღაც ფანქარი, მაგრამ როგორ გაგიშვათ ახლა ისე, რომ ტუჩსაცხიც არ წავისა. აი ესეთი ტუჩსაცხი მაქვს დღეისთვის, ეს არის Oriflame-ის The One series. აი ესეთი წითელი თუმალინისფერია. არ ვიცი, ახლა ერთად ვნახოთ. ოღონდ რა თქმა უნდა ჯერ ფანქარი დამჭირდება.
გამოვიდა მისი დროც. საკმაოდ ლამაზი ფერის ტუჩსაცხი გამოვიდა. მოკლედ ჩემოლამაზებო, თარია კვილებზე არ მაქვს, კიდევ კარგი. დღევანდელი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. დიდი მადლობა, რომ მიყურებდით. იმედია, რომ მოგეწონათ ჩემი მაკიაჟი. აუცილებლად დამიწერეთ კომენტარები. ვიდეოს დადებიდან 1 საათის განმავლობაში ძალიან აქტიურად ვარ ხოლმე ჩაბმული მეც კომენტარებში და გპასუხობ ხოლმე. შეძლებს და გვარად მე შეიძლება უცებ ვერ გიპასუხოთ, მაგრამ ვცდილობ რომ უპასუხოთ, არც ერთი კომენტარი არ დავტოვო. ამიტომ შეგიძლიათ მომწეროთ ხოლმე თქვენი აზრი. აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ ჯერ კიდევ გამოწერილი. ყველას კოცნით მომავალ ვიდეომდე. კარგად.